Მე ვარ ალექსანდრე ქავთარაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი, ორგანიზაცია სამოქალაქო დარბაზის თანადამფუძნებელი და კავკასიური სახლის პროექტის, მიმდინარე პროექტის, მშვიდობასთან დაკავშირებული პროექტის მკვლევარი და სტუმრად ყავს რუსუდან გოცირიძე, საქართველოს ევანგელურ-ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი. დღეს ძალიან ბევრი საუბარია ზოგადად და იყო ბოლო პერიოდშიც, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ბევრ კონფლიქტთან მიმართებით არის ამაზე საუბარი, ამ თემაზე და ამ ცნებაზე, იმ ცნებაზე, როგორიც ამ მშვიდობა. ოღონდ ხშირად ეს საუბრები მაინც შეიძლება თქვათ, რომ არ არის სიღრმისეული, არ არის რაღაცა სიღრმისეულად განხილული, რომ რას შეიძლება მოიცავდეს ეს მშვიდობა. ანუ ზოგადად გასაგებია მშვიდობა როგორც რაღაც ომის არარსებობა, ალბათ ადამიანების უმრავლესობისთვის, ხო, რაღაც შეიარაღებული კონფლიქტზე. მაგრამ ამის მიღმა რა შეიძლება იყოს ეს, თუნდაც რელიგიური პერსპექტივიდან, თუნდაც არარელიგიური პერსპექტივიდან, ამაზე რო ვისაუბროთ, უფრო ცლად და შედარებით სიღრმისეულად, რომ რა შეიძლება ნიშნავდეს ხო მშვიდობა. ძალიან გული მწყდება, რომ ისეთი ძალიან ძვირფასი ცნება, რასაც აქვს მშვიდობა, და ჩემთვის როგორც ღვთისმსახურისათვის აი ეს უძვირფასესი რამ არის, ქრისტემ თავის წოდებათ მოიხსენია მშვიდობის თავადი, ხო? და შესაბამისად მშვიდობა ჩემთვის, როგორც ადამიანისთვის, როგორც ქრისტიანისთვის, როგორც ღვთისმსახურისთვის არის ერთ-ერთი უძვირფასესი მოსავლელი, მისაღწევი, მდგომარეობა არის და ამ მდგომარეობის, ამ ცნების ისეთი აბუჩა დაგდება ხდება. და დაკარგა ამ სიტყვამ ყველანაირი დადებითი კონოტაცია, იმიტომ რომ რაღაცნაირად გაუტოლდა სილაჩრეს, მონობას, თავდახრას, ტყვეობას, უპასუხისმგებლობას, უამრავ უარყოფითი რამის ტოლობასთან დადგა. და ძალიან გული მწყდება ამის გამო. მშვიდობა, ძალიან შეიძლება ქადაგებასავითაც კი გამომივიდეს, მაგრამ რა კი ღვთისმსახურის ამპლუაში ვარ მოწვეული, ამის უფლებას მივცემ თავს, რომ ის მშვიდობა, ის შალომ, რაზეც არის საღვთო წერილში ლაპარაკი, არავნაირად არ არის მდგომარეობა, სადაც არ არის ომი, ან არ არის ხოცვა, ან არ არის კონფლიქტი, ან არ არის დაძაბულობა. იმიტომ რომ შალომ არის ის მშვიდობა, რომელიც თავის თავში მოიაზრებს ჰარმონიას, თავისუფლებას, პასუხისმგებლობას, სამართლიანობას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, და უამრავ ეს არის მდგომარეობა, რაღაცნაირი სამოთხისეული მდგომარეობა, თუ გადაჭერბება და ჩამითვლით. და ეს არის ის ამბავი, რომლის შენებისთვისაც უნდა ვიყოთ მოწადინებულები და რომლის მოფრთხილებაც უნდა ვიცოდეთ და რომლის მოფრთხილებაც არის ჩვენი ვალდებულება. და უცებ მშვიდობას გვტენიან მონობის გასამართლებლად და ეს ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი და სრულიად დამანგრეველი, რაც ყველაზე ცუდია. და მშვიდობა ძალიან სჭირდება დღევანდელ სამყაროს, საქართველოშიც, რომელშიც მშვიდობა გვაქვს და თქვათ ზარბაზნების ხმა არის მის. მშვიდობა სჭირდება უკრაინას, მშვიდობა სჭირდება ახლო აღმოსავლეს, ისრაელს, ღაზას, მსოფლიოს უამრავ ადგილას, ზოგგან ცეცხლის ალში გახვეულ ქვეყნებს და ზოგან ჩაფერფლილ ქვეყნებს და ზოგან ამ ფერფლზე მეტნაკლებად აშენებულ ქვეყნებსაც კი, ყველგან საჭიროა მშვიდობა. და სამწუხაროდ მშვიდობის ჯეროვანი აღქმა არის დაკარგული.
ეს ძალიან ძალიან გულს მწყვეტს. აი, ნამდვილად და აი მაგალითიც რომ მოვიყვანოთ პრინციპში ან აი ამ კონტექსტი რომ შემოვიტანოთ ესეთი უფრო კონკრეტული, თუნდაც ჩვენ კონტექსში სხვადასხვა რელიგიურ დენომინაციებს შორის აი დღეს შეიძლება ესეთი ისე დროში ვიყოთ რომ ისუიათი შემთხვევების გარდა თან რომელიც მიმართულია როგორც წესი რაღაც კონკრეტული რელიგიური ჯგუფების მიმართ შეიძლება ესეთი პირდაპირი ესეთი კონფლიქტი არ იყოს ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით ხო ზოგიერთ შემთხვევას არ გულისხმობ კიდევ ერთხელ ამბობს ზოგჯერ იმატებს ეს შემთხვევები კონკრეტულ რელიგიური კონკრეტული რელიგიური დენომინაციების მიმართ ზოგჯერ კლებულობს მაგრამ აი ამის მიუხედავად რომ შეიძლება ეს პირდაპირ ესეთი დარბევები არ არის ყოველ თუნდაც ერთმანეთის ან სხვადასხვა რელიგიური დენომინაციების უმცირესობის ასე შემდეგ ამის მიუხედავად შეიძლება რომ ამასაც შევხედოთ ამ კონტექსტში რომ ის რაღაცა ზედაპირული თუნდაც შვიდობა რაც შეიძლება რომ ვკითხოთ უმრავლესობას რაც არსებობს თითქოს დღეს ხო ეს არის ის შვიდობა სინამდვილეში თქვენი განმასახედენ ის შვიდობა რასაც შეგვიძლია უწოდოთ აი იმ ცნებებზე დაფუძნებული ცნებებზე დაფუძნებული შვიდობა რაზეც წეღავ საუბრობდით ეს სიღრმისეული გაგება არის ამ შვიდობისა თუ არა მოკლე პასუხია არ ვრცელი პასუხია ალბათ ის რომ ხანდახან იქნება ჯობდეს ვინმე ვინმეს თავს უტეხავდეს რომ ის ბალღამი რაცა დუხს ხოლმე ხანდახან გადაატკიცნებული ზეტაპირის მიღმა და რომ დავინახოთ. იმიტომ რომ ხშირად მდგომარეობა, რომელშიც ავარტხომე ძალიან ახგავს ჭრილობას. და ჭრილობა შეიძლება ჭრილობას პირი მოუკრა. სხვადასხვა გზებით ძალიან თავთხელი გზებით შეგიძლია ფერუმარილითაც კი მოალამაზო ჭრილობა ზევიდან და რაც უფრო დაფარავ და ზედაპირულად გააკრიალებ, მით უფრო ძნელი გასაგებია რა დუღს ამ ზედაპირის ქვეშ, ხო? და ეს შიგნით რომ დუღს ინფექცია ის არასდროს არ გაჩერდება ასე დუღილის პროცესში და მოულოდნელად ან მოსალოდნელად აქა-იქა იფეთქებს ხოლმე და ამ ბალღამის ნაფეთქ ბალღამებს ხშირად ხვდებით ხოლმე ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სამყაროში. ასე რომ ალბათ მე მედიკოსი უფრო ლამაზად აღწერდა ამას, მაგრამ ჭრილობას სჭირდება გახსნა. ჭრილობას სჭირდება დამუშავება. ძალიან ფაქიზი დამუშავება, როცა უფრო მძიმეა ჭრილობა, სტერილურ გარემოში დამუშავება, სტერილური იარაღებით დამუშავება, ბინძური ხელებით არ უნდა აკეთო ჭრილობა, არ უნდა დაამუშავოთ ბინძური ხელებით, უნდა გაუფრთხილდე ყველა ქსოვილს. რაც უფრო ძველია ჭრილობა, ალაგ-ალაგ არის გონჯად შეხორცებულიც. ამ შეხორცებებს შეიძლება ეშველოს და სიძველის მიხედვით შეიძლება არც ეშველოს და აი ესე დაჭმუჭნულად დარჩეს და დაგრანჯულად დარჩეს. ასე რომ ის რომ ქუჩებში არ ურტყავენ ვიღაცებს და შეიძლება მე ანაფორით რომ გავიდე ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე და მშვიდობით მივიდე ეს რეალობა გვაქვს, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ზედაპირის მიღმა ძალიან ბევრი ბალღამი დუხს. მდევათ, შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ზედაპირული მშვიდობა, მოჩვენებითი მშვიდობა არ არის რეალური მშვიდობა, ანუ არაფერი საერთო მშვიდობის რეალურ გაგებასთან მას არ აქვს და შემდეგი კითხვა, რომელიც მექნებოდა ამ თემის ირგვლივ არის, რომ აი ან წარმოადგენთ აქ ევანგელო ბაპტისტურ ეკლესიას და კიდევ უფრო კონკრეტულად შვიდობის კათედრალს, რაც ძალიან სიმბოლურია, ხო? პირდაპირ ეხმიანება ამ სასაუბრო თემას და ჩემი კითხვა იქნებოდა ასეთი, თქვენ როგორ ხედავთ აი შვიდობის კათედრალის თუნდაც მისიას ამ მიმართულებით, ხო თვითონ სახელშივე ჩანს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია შვიდობის კათედრალისთვის და ამ ეკლესიისთვის.
რა არის ეს მისია, რაზია დაფუძნებული, აი ეს თუნდაც ეს რეალური მშვიდობა, როგორი შეიძლება იყოს, როგორ წარმოგიდგენიათ ამ მისიის კონტექსტში და ფარგლებში. მშვიდობის კათედრალმა უკვე აგერ 20 თითქმის 30 წელი მიუძღვნა თავისი მოღვაწეობის მას შემდეგ, რაც ნამდვილი მშვიდობის შენება დაიწყო ჩვენმა ქვეყანამ. მშვიდობისა, რომელიც იყო საბჭოთა რეჟიმის დროს, სადაც ზედაპირულად ყველაფერი დალაგებული იყო და რამდენად პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, ჩვენ როგორც საზოგადოება რეალური მშვიდობის შენება მაშინ დაიწყეთ, როდესაც ამ ქვეყანაში დატრიალდა ომის ქარცეცხლები. იმიტომ რომ არ ვიცოდით როგორ უნდა გვეშენებინა და სამწუხაროდ დაიწყეთ ერთმანეთის ხოცვით. დაიწყეთ საშინელი შეცდომების დაშვებით, მაგრამ ეს იყო ის ნაბიჯები, რომელიც თავისუფლებაში გადავდგით და ეს იყო შეცდომები ჩვენს მიერ შეგნებულად თუ შეუგნებლად დაშვებული, თუ ეს იყო ის რა ქვია დროის ბომბები, რომელიც ნელ-ნელა აგვიფეთქდა ხელში, რომელიც ზოგი ვიცოდით და დაუდევრობით არ გაუფრთხილდით, ზოგი არც კი ვიცოდით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი, ტკივილიანი ჭრილობებით სავსე პროცესი, მაინც მშვიდობის და თავისუფლების შენების ელემენტები იყო და ამის პარალელურად მშვიდობის კათედრალმა არც კი დაგვირქმევია, მაგალითად საბჭოთა კავშირი დაინგრა, არ ვთქვით რომ მოდით ახლა ჩვენ მშვიდობის კათედრალი ავაშენოთ და მშვიდობაზე ველაპარაკოთ. ამისი იდეა ასე არ გაჩენილა. უბრალოდ რაც ვაკეთეთ, მერე მივხვდით რომ ამას აქვია მშვიდობა. და მშვიდობის ის გაგება კი არა რომ თავარი ანუ იქნება ბუნტიო, ხო, ერთი ქართული ფილმის ფრაზა რო გამოვიყენოთ, არამედ მშვიდობა, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვღებულობთ და როდესაც ჩვენ ერთად ცხოვრება შეგვიძლია. ამ ქვეყანამ, ამ თავისუფლების შენების და მშვიდობის შენების ეტაპებზე სხვადასხვა სტრატეგია მოსინჯა. მაგალითად შვიდობა და ერთმანეთის ატანა ერთ-ერთი სტრატეგია იყო საჯდელის შიშით დამყარებული შვიდობა, ტოლერანტობა, მიმღებლობა, მრავალფეროვნება, ხო? ამან რაღაცნაირად დაარეგულირა და ამას გეტყვის უამრავი რეპორტი, მაგალითად როგორ შემცირდა რელიგიურ თუ ეთნიკური ნიშნით ერთმანეთის დევნა, როგორ შემცირდა მიმართვიანობა, როგორ შემცირდა სასჯელების გამოწერა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ვნახეთ, რომ როგორც კი ამ სასჯელის შიშმა დაიწია საფრთხემ, რომ ვინმეს მიუღებლობის გამო მე დავისჯები, როგორ უცებ, აი ბალღამის ამბავი რო თქვი, ხო, როგორ აფეთქდა ერთგან ისლამოფობია, მეორე მგან ჰომოფობია, მიზოგინია, საშინელებების მოწმეები გავხდით 13, 14, 15, 16 მოყოლებულ წლებში. და ეს იყო ის, რომ ჩვენ კი არ დავიწყეთ ერთმანეთის ნამდვილად მიღება. და მიღება იწყება გაცნობით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუკუნეების მანძილზე გვერდიგვერდ ცხოვრობთ სხვადასხვა რელიგია, სხვადასხვა ეთნოსი, აღმოჩნდა, რომ არ ვიცნობთ ერთმანეთს. ძალიან სასაცილო ამბავი. ამის ერთი მაგალითი ის არის, რომ საქართველოში, აი არ ვიცი, თითქმის აღარ მეგულება ახალგაზრდები მაინც, რომელსაც ერთი სეზონი მაინც არ დაუსვენია აჭარაში, ხო? და როგორ უკვირდათ, რომ თურმე აჭარელი მუსლიმები ქართულად გამართულად ლაპარაკობდნენ და როგორი მიუღებლობა იყო ქართველი მუსლიმის ცნებისა. და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი ამისა, ხო? ჩვენ არ გავიცანით ერთმანეთი, ერთმანეთის ისტორია არ გავიცანით. მიუდექით ყველაფერს, ისტორიასაც, ლიტერატურასაც, ფილოსოფიას, ყველაფერ, რელიგიასაც ზედაპირულად და პოპულისტურად. მშვიდობის კათედრალის აი ამ 30 წელზე მეტი პერიოდის მანძილზე ისტორია აი ეს გზა გაიარა და ერთმანეთის გაცნობის სხვადასხვა ნაბიჯი გადადგა. ეს იყო
მაგალითად მე მახსოვს პირველად, როდესაც ხელშესახებად ყოველდღიურობაში ჩემს გვერდით აღმოჩნდა მუსლიმი ადამიანი, ეს იყო ჩეჩენი დევნილების მიღების ეტაპი 99-2000 წლებში. როდესაც ეს ადამიანები, რომლებიც ჩემთვის რაღაცა ხანდახან ზღაპრის გმირებად მოლები და ესენი ხო ზღაპრის გმირებად მევლინებოდნენ, ან უარეს შემთხვევაში იყვნენ ჩვენი ისტორიული მტრები ან საშიში ადამიანები, უცებ აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ჩვენ სახლში შემოვიდნენ და ერთ ოთახში ერთი მუსლიმი ქალი ლოცულობდა და მეორე ოთახში პროტესტანტი ქალი ლოცულობდა. იქ ნოხი ჰქონდა იმ ქალს გაგებული და ამ ოთახში სახარება ჰქონდა მეორე ქალს გადაშლილი და ესეთმა გამოცდილებებმა მიგვიყვანა იქამდე, რომ დღევანდელ დღეს მშვიდობის კათედრალი მშვიდობას ქადაგებს არქიტექტურითაც, მუსიკითაც, სიტყვითაც, ლიტურგიითაც, საქმითაც და ყველა იმ საშუალებით, რითიც შეგვიძლია რომ რამე ვთქვათ. და მე მგონი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ დაინახო შენგან განსხვავებულ ადამიანში შენნაირი ადამიანი, ღვთის სახით და ხატად შექმნილი ადამიანი და იპოვო რამდენი საერთო გაქვთ. და მერე უკვე საერთოებს რო იპოვო, ყველა განსხვავება გეძვირფასება. განა აიგნორებ, ანუ მერე რა რომ განსხვავებული არ, ესეთი განცდა არ აშენებს ურთიერთობას პირიქით. როდესაც ბევრ საერთოებს იპოვე, მერე ყველა განსხვავება მარგალიტებივით ჩნდება და ყველა განსხვავება გეძვირფასება. ამ ყველაფერზე დაფუძნებით ალბათ ჩემი ბოლო კითხვა იქნებოდა, ესეთი დასკვნითი კითხვა და ალბათ შეიძლება ყველაზე რთული კითხვა აღმოჩნდეს ეს, რომ ამ მშვიდობას, ამ რეალურ მშვიდობას, იმ მშვიდობას, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და არა რაღაც ზედაპირულ მშვიდობას, ამ მშვიდობას აქვს თუ არა მომავალი ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ რეგიონში, შეგვიძლია ვთქვათ თუნდაც კონკრეტულად, ან მთლიანად სოფლიოში, და თუ აქვს ეს მომავალი, როგორი შეიძლება იყოს ეს მომავალი? უიდეთ, მშვიდობა არა ყოფილა, არასოდეს ხო ამ სამყაროში. ესაია წინასწარმეტყველებამ საუკუნეებს გაუძლო, დღესაც ჟღერს, მაგრამ ის რომ ადამიანს იარაღი სახნისებად გადაედნო, ამისი მოწმეები არასოდეს გამხდარვართ. კაცობრიობას არასოდეს უარი არ უთქვავს ბრძოლის იარაღზე და ის სახნისებით არ შეუცვლია სამწუხაროდ. იმედი მაქვს, რომ ოდესმე მივალთ იქამდე. ოღონდაც ამ ჩემს იმედს ძალიან გულუბრყვილოდ აჩვენებს ისტორიული ფაქტები, ის რა დღევანდელობა, ახალი ამბები თუნდაც. მე ვფიქრობ, რომ შვიდობის საკითხის უპასუხისმგებლოდ მიდგომა, აჩანაგებს შვიდობის ფენომენსაც და ყველა იმედს კლავს სამომავლოდ. არ შემიძლია არ შევეხო ბოდიშის მოხდის განცხადებებს. ძალიან ისევე როგორც მშვიდობის ცნება გააცამტვერეს, ასევე ფეხქვეშ გათელეს ბოდიშის მოხდის ამბავი. იმიტომ რომ ეს არის შერიგების ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღი, ერთ-ერთი და კონკრეტულ ეტაპზე გამოსაყენებელი ნაბიჯი, ბოდიშის მოხდა. ურომლისოდაც არ არსებობს შერიგება. ჩვენ თუ ოდესმე ვამბობთ, რომ უნდა მოვიშუშოთ ის ჭრილობა, რომელსაც აქვია ჩვენი დაკარგული ტერიტორიები და ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა. ტერიტორიები კი არ დავკარგეთ მხოლოდ. ჩვენ ხალხები დავკარგეთ, ურთიერთობები დავკარგეთ და ძალიან ცუდია, როდესაც ჩვენ ამას მხოლოდ რუკის დონეზე ვხედავთ და მიწების დონეზე ვხედავთ, იმიტომ რომ მიწების დონეზე ეს არ აღდგება.
როდესაც შენი ქვეყანა სამი ათეული წელია არაფერს აკეთებს ამ ჭრილობების მოსაშუშებლად და უცებ სრულიად მომზადებლად არც ერთი წინარე ნაბიჯის გადადგმის გარეშე უცებ გეუბნება რომ ბოდიში უნდა მოვიხადოთ ამითი აი ყველაზე ისე სამედიცინო ტერმინოლოგიაში რომ გადავიდე ხო ძალიან ძიმე დაავადების დროს რომ ძალიან აუცილებელ წამალს მისცემ პაციენტს ღონდ ის წამალი როცა გამომჯობინების რაღაცა ეტაპზე მივა მაშინ არის აქტიური. როდესაც ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მისცემ იმ წამლის მიმართ რეზისტენტულობა განუვითარდება ორგანიზმს და ის წამალი აღარასოდეს თავის ფუნქციას აღარ შეასრულებს. ვეღარ შეასრულებს. ეს გაკეთდა დღეს. არავის არ უფიქრია, ი ყოველ შემთხვევაში ვინც ეს განცხადება გააკეთა, არავის არ შეჭირ, არც ერთ მათგანს არ შეჭirdებოდა ამ ჭრილობების ჯეროვანი მოშუშების საკითხი და ძალიან საეჭვო პროცესებში შევდივართ და იქნება ეს ბოდიშის მოხდის წამალი არც აღარასოდეს გამოგვადგეს ისეთ საშინელებაში ვეხვევით. მაგრამ ჩვენ გვაქვს უამრავი საინტერესო მაგალითი, მაგალითად აპარტეიდის შემდგომი ნაბიჯების მაგალითი, როდესაც ყველა მხარემ დაინახა თავი, არ წაშესულან, მოდი ეს დავსაჯოთ, მოდი ეს ამას სიკვდილი მას ჩამოხრჩობა. ესე არ არის სამართლიანობის აღდგენა. სამართლიანობა განსაკუთრებით როდესაც ხანგრძლივია ჭრილობა რა. ძალიან ძნელი ეს პირველ წყაროების მაშინ ამპუტაციაზე უნდა წახვიდე და არ ვიცი, მაშინ სულ უნდა დაჩეხო ორგანიზმი, ხო? ასე რომ, როდესაც ასეთი ძველია კონფლიქტი და ასეთი ძველია ჭრილობები, ამას სხვა ტიპის დამუშავება სჭირდება და თუ მეკითხებით რომ მომავალი, ხო? ჩვენ ამ მომავალს წავართვით მაგალითად აი ეს ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რასაც აქვია ბუდიშის მოხდა. წავართვით ის ინსტრუმენტი, რასაც აქვია შეცდომის აღიარება, წავართვით ის ინსტრუმენტი, რასაც აქვია პატიება. არ უომლისოთაც მე არ ვიცი როგორ ვაპირებთ ამ შვიდობის პერსპექტივის დანახვას. მადლობა დიდი. ამ უიმედობის და იმედგაცრუებების ფონზე მაინც ალბათ ესეთი დამატებითი კითხვა მექნება, მაინც ღირს ალბათ ხომ შვიდობისთვის მოღვაწეობაც, ბრძოლაც, რაღაცა გაგებით, ალბათ სავარაუდოდ, არა? თუ შვიდობა არ გვექნება, მაშინ უბრალოდ უნდა დავდგე და ხარაკი ჩავიტაროთ სულალა. აი, არავის არ უნდა და ძიძგნილ სამყაროში ცხოვრება. ასე რომ ორმოში ჩავარდნილი ხალხი ვითავართ, ხო ეს რა ქვია, რა დამიცადე მოვალ თოქს მოგიტანო, ხო? შეუძლებელია, რომ ჩვენ ყველანი ერთ ორმოში ვართ ჩავარდნილები. ან ერთ ნავში ვზივართ და თუ ამ ნავს გაუჩნდა ბზარი, ყველამ თუ არ ვიზრუნეთ, მხოლოდ იმათ თავის ტკივილად თუ ჩავთვალეთ, ვინც ახლოს არის იმ ბზართან, ძალიან დიდი გულუბრყვილობა. იმედი ნამდვილად მაქვს რომ მივხვდებით და ამ შემთხვევაში ისტორიული გამოცდილება ჩემი იმედის მხარეზე. აუცილებელი არ არის რომ საზოგადოების 100% მიხვდეს ამას. საკმარისია კრიტიკული რაოდენობა მიხვდეს, ეს შეიძლება იყოს 20-30% ადამიანებისა რომელიც მიხვდებიან რომ შეუძლებელია ესე გავაგრძელოთ. ერთმანეთის ღრღნით ვეღარ გავაგრძელებთ თანაარსებობას და საკმარისია 10 მართალიც იყოს ამ ქალაქში და ეს ქალაქი გადარჩება. და მე მჯერა რომ ამ ქალაქში ამ სამყაროში ის 10 მართალი ნამდვილად არის. დიდი მადლობა.